საქართველოს მოსახლეობა 31 ოქტომბერს პარლამენტის წევრებს ირჩევს. შესაბამისად სპექტრი დაინტერესდა ამ მომრჩევლების შესაძლებლობის შემთხვევაში, რა კითხვით მიმართავდნენ კანდიდატებს და ქუჩაში გამოკითხვა ჩაატარა. კითხოს მექნებოდა ესეთი, როდის გამოსტარდება ეს ცუდი სიტუაცია ძალიან. ანუ ამხრი ცუდი ვირუსის გამო და სათუ ეკონომიკური მდგომარეობის მხრივ ძალიან გაუჭირდა ხალხს. აი გვეშველება თუ რამე, გვეშველება თუ არა, ამას თუ უსვავდი ამ შეკითხვას, თუ რამე გვეშველება როდისმე. ბოლომდე იზრუნებს და იფიქრებს თუ არა ხალხზე. ჭანტურიას ქუჩას როდის ეშველება, რომ ხალხმა ნორმალურად იაღოს. რა ზგავს ქალაქი? მეტი რა კითხვა უნდა დაუსვა? პატრონი ყავს და რამეს ხედავს ის? როგორი შეიძლება იყოს ესტაპონის მუნიციპალიტეტის განვითარების გეგმა და რა გზა უნდა ავირჩიოთ პრობლემების მოსაგვარებლად? მოსახლეობის ინტერესიდან გამომდინარე, სპექტრმა ამ კითხვით ლელოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს, ურბანისტ ანა ბიბილაშვილს მიმართა. ეს ესტაპონის მოწყობას აქვს სერიოზული პრობლემები. დღეს არ არის ფაქტობრივად განსაზღვრული ესტაპონის ფუნქცია, რა შეიძლება იყოს და მარტო შერჩენილი აქვს ის ფუნქცია, რომ ფერო მუშაობს და ფეროს ფუნქცია აქვს ესტაპონ. ამასთანავე სამწუხარო რეალობა არის ის, რომ ქალაქის მოწყობაში არ არის განსაზღვრული ეკოლოგიური საკითხები და დღემდე არავის არ უფიქრია იმაზე, რომ ქალაქში სადაც სამუშაო ადგილებს ქმნის ფერო, არსებობს ასეთი ეკოლოგიური პრობლემები, არსებობს დაბინძურებული მდინარე, რომელზეც ამ მდინარის დაბინძურებაზე კონკრეტული ნაბიჯები უნდა იყოს გადადგმული და ბუნებრივი რესურსების მოპოვების მხრივაც ესტაპონ სერიოზული პრობლემები აქვს და ერთ-ერთი ესეთი მაგალითი არის ჭანტურიას ქუჩა, სადაც აი ამ ბუნებრივი რესურსების მოპოვების და უნებართვოდ, უკანონოდ, უკონტროლოდ გათხრების გამო ღებულობთ ხოლმე იმ ტრაგიკულ შემთხვევებს, რომელიც წელსაც იყო რამდენიმე ერთი თვის წინ, ორი თვის წინ ადამიანები ჩავარდნენ ისევ. ბევრი რამე შეუძლია ამ ქალაქს, თუმცა პირველ რიგში უნდა დავსხდეთ და ვისაუბროთ იმაზე, რა განვითარება, რა მიმართულება მივცეთ ამ ქალაქს და საერთოდ ამ მუნიციპალიტეტს და როგორ წავიყვანოთ წინ. პირველ რიგში საჭირო არის ერთიანი სტრატეგიული ხედვა, რომელიც მე პირადად და ლელო საქართველოს გააჩნია ამ ქალაქის და ამ მუნიციპალიტეტის განვითარებისთვის.